მარიამ ჯანჯღავა. მე ვარ მარიამ ჯანჯღავა, 15 წლის თბილისიდან. სკოლიდან მოვდივარ თუ არა, ჩამოვდივარ ეზოში და ვიკრიბებით მეგობრები. ნინი! წამოგარეთ. მე მყავს ძალიან მაგარი და ერთგული მეგობრები, რომლებთან ერთადაც ყოფნა არ მომბეზრდება. მეგობრები მეუბნებიან, რომ მე უნდა ვიდგა ის სცენაზე და ამიტომ გადავწყვიტე X Factor-ში მოსვლა. ძალიან მაგარი გოგონა. აი ხო აქ ყველა ადამიანს სხვადასხვა ოცნება, მაგრამ ჩემი ყველაზე დიდი ოცნება ახლა არის, რომ მომდევნო ეტაპზე გადავიდე და ლაიპოც ეტაპზე მოვხდე. მე მინდა ეს ახლა ხმამაღალი განაცხადი გავაკეთო, შეიძლება და რომელიმე ბავშვს ვაწყენინო და მართლა გულით არ მინდა, იმიტომ რომ ყველა ისეთი მაგრები ხართ, საერთოდ არ მინდა ანდრის ადგილზე ჩტომა, მაგრამ ეს ბავშვი ამ ბავშვს ვერანაირი აბსოლუტურად ვერანაირი ნაკლი ვერ მოუძებნეს, საერთოდ ვერაფერში, აი, ვერაფერში. მე მომწონს რომ ანრი თითებს იჭამს უკვე და თავიდან ჩუმად თქვა ვიდრე დაიწყებდა მარიამის სიმღერას, მაგრამ მე მაინც გავიგონე რომ არ მყოფნის სკამებიო. არ გეყოფა ასე, არ გეყოფა ნამდვილად სკამები, იმიტომ რომ მე რომ დაიწყო მარიამმა სიმღერა, რა თქმა უნდა ველოდებოდი, მაინტერესებდა, აი მის სამღერამდე რომ მივიდო და რას იზამდა, დაარტყამდა თუ არა, როგორც საჭირო იყო და ისეთი დაარტყა, აღარ გაჩერდა, გვირთხა ყველას ბოლომდე სანამ არ დაამთავრა. ძალიან მაგარია, მე მიხარია რომ მარიამისნაირი ძლიერი კონკურენტები ეყოლებიან ჩემს ბიჭებს, იმიტომ რომ ეს მათთვის სტიმული იქნება, რომ ისინი კიდევ უფრო მაგრები იყვნენ. მარიამ, მე ძალიან მინდა რომ შენ ერთ-ერთ სკამზე იჯდე და იჯდები, დარწმუნებული ვარ, უბრალოდ აი ახლა უკვე ძალიან რთულია გადაწყვეტილების მიღება. მიხარია რომ შენ ადგილას არ ვარ. შეიძლება დარბას და მაყურებელს გამოვუტყდე ერთ რამეში. ჩემს ათეულში მარიამი მე ყველაზე ნაკლებად მომწონდა. ხო? მართლა? კი, მაგრამ მე პირველად ვიგრძენი, როგორი მეხი შემიძლია დაგცეთ თქვენ, მარიამი. მოგეწონა ხო რაც თქვი? და მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. ანრი, შენ უნდა გვიპასუხო. მარიამი მიდის თუ რჩება? გამოიწერე ჩვენი ადგილი. ამისათვის დააჭირე გამოწერის ღილაკს.